განათლებული, კომუნიკაბელური, გაწონასწორებული და მუნიციპალიტეტის გამოწვევებზე ორიენტირებული. ამ თვისებებით გამორჩეული მერი სურთ გურჯაანში გამოკითხულ რესპონდენტებს. როგორც განმარტავენ რაიონის პირველ პირს, ხალხთან მჭიდრო კონტაქტი უნდა ჰქონდეს. შეგახსენებთ, რომ შემოდგომაზე გურჯაანში მუნიციპალიტეტის მერის რიგგარეშე არჩევნები გაიმართება. ადამიანობა უნდა ჰქონდეს. Unda esmodes is ro vins ginda iqos vins miva tanamdeobis piri miva mastan tu ubraut ai glexi adamiani qelas unda qurebdes ertsi tvalit unda isodes ro kholdan kholtis ari adamiani da imas shirdeba misi dakhmareba da unda fikrobdes imaze ro rayons ra shemato ra gaaketos zalen kargi ikneba tu adgilobrivi ikneba და თუ ეწოდინება ის რომელ სოფელში, რომელ რაიონ იმაში რა ქვია, აი ადგილას სადმე დაწესებულებაში ვის რა უჭირს. პირველ რიგში თვითონ იყოს მშრომელი და უნდა იცოდეს აი მუშისა და გლეხის ფასი. რა თვისებები გენაცვალე და აი ხალხისთვის უნდა იყოს. ხალხს უნდა დაეხმაროს. თავისი მეებისთვის კი არ უნდა იბრძოდნენ. და თავის ჯიბეების თუ კი არ ნებდნენ ხალხისთვის უნდა იყოს რომ ხალხმაც ხარი დაუჭიროს რაიონის პრობლემებს უნდა იცნობდეს ვის რა უჭირს რომ იმის მიხედვით იმოქმედოს ჯობი ადგილობრივი ყო რომ იმანიცის ყველაფერი მართლა უნდა ერკვეოდეს იმ რეგიონის ხოგეობნები მამოძრავებელ საქმეებში რა რაღაცებში აუცილებლად უნდა იცოდეს რა პრაქტიკა გამოცდილება რაღაცა შე რა ვიცი ჩემთვის მიუღებელია თუ საქმეში ვერ ერკვა თქვა ის რაიონი რითია პრიორიტეტი რა უჭირთ რა ულხინთ და რაზე უნდა გააკეთო ორიენტაცია რა ვიცი ისეთი ადამიანი შეიძლება პროფესორი იყოს მაგრამ ამ საქმისთვის ვერ იმას აკნეს და წავიკითხე რომ წავიდა და ძალიან დამწუხრებული ეხლა რა თვისებებით მატარებელი უნდა იყოს რომ ხარ დაუჭიროთ აი როგორი უნდა იყოს თქვენი აზრით ისეთი როგორიც ის იყო მე ესემ წავდა